ეთერში ახალი ცხრაზე განვრცოთ გამოშვება საზარელი შემთხვევა ქუთაისში. სასწრაფო სამედიცინო დახმარების ბრიგადა გარდაცვლილი პაციენტის ახლობლებმა სასტიკად ცემეს. შედეგად სასწრაფოს ექიმმა დავით გიორხელიძემ თვალი დაკარგა, მსუბუქადაა დაზიანებული ერთანი ირმა სარალიძეც. 84 წლის ქალის გარდაცვალებაში ახლობლები მედიკოსებს ადანაშაულებენ. ექიმის დასახიჩებაში ბრალდებული 26 წლის ნიკოლოს ხანთიძე პოლიციამ დააკავა. სასტრაფოს ექიმის დავით გიორხელიძის დასახიჩრებაში ბრალდებული ნიკოლოს ხანთაძე დაკავებულია. მას ბრალად ჯამთელობის განზრახ ნაკლებად მძიმე დაზიანება ედება. ჩემი ქმარი დააკავეს უსაბუთოდ, ყველამ ხელშეკრულება დადო, რომ ნამდვილად ქვემოთ იყო და არანაირი დანაშაული არ აქვს და უსაბუთოდ ადებენ ადამიანს წეს. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ექიმი დავით გიორხელიძემ ორი გამოძახებაზე ასათიანის 45 ნომერში მივიდა. ამბობს, რომ ადგილზე მისულს პაციენტი გარდაცვლილი დახვდა, თუმცა გარდაცვლილის ოჯახის წევრებმა პაციენტის სიკვდილში ის დაადანაშაულეს და ფიზიკურად გაუსწორდნენ. ექიმმა ცემის შედეგად თვალი დაკარგა. თუ არ გააცოცხლებთ იმ ხალხს, რომ დაკარგავთ ზეთო და სულ ჯიგავთ, აგვიყვანეს მე და ჩემი ექთანი, მე მესამე სართულზე, სადაც მე შებეცადე ქალბატონები დამეწყნარებია. ის გამოც ვიღაც ახალგაზრდა მაგის მერინა ის მომიქნია და მომხდა თვალში და სიდანაც ამომივარდა თვალი. ჩეჩელაშვილების ოჯახმა სასტრაფოს ბრიგადა 84 წლის ქალბატონის დასახმარებლად გამოიძახა. გარდაცვლილის მეზობლები სასტრაფოს დაგვიანებაზე საუბრობენ. მთელი ეზო შეკრებილი იყო, რომ გამოძახებული იყო სასტრაფო პირველი სახევაზე და სასტრაფო კიდე მერე ჩამოვედი არ იყო მოსული. ორის 10 წუთი იყო, რომ მოვიდა სასტრაფო. სასტრაფო სამედიცინო დახმარების ქუთაისის ფილიალის მენეჯერი მაია რუხაძე იხსენებს, რომ 29 ივნის შეტყობინება ჩეჩელაშვილების ოჯახიდან 00:38-ზე შევიდა. პირველის 40 წუთზე ბრიგადა გავიდა დანიშნულების ადგილიდან და 8 წუთში უკვე მივედით ადრესატთან. ანგარიშტორების ფაქტის გამო შეშფოთება გამოთქვა საქართველოს ჯანდაცვის მინისტრმა ზურაბ ჭიაბერაშვილმა. ჩვენ ვერ დაუშვებთ მედპერსონალის, ექიმების, ექთნების მიმართ ფიზიკურ ანგარიშტორებას, ლანძღვაგინებას, დაუსაბუთებელ ბრალდებას. ბუნებრივია, ჩვენი ყველა სახშფოთებას იწვევს ეს ფაქტი. ჩეჩელაშვილების ოჯახში ფიზიკური დაზიანება სასტრაფო დახმარების ექთანმაც მიიღო.